მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩვეს, მე მისი წამყვანი ნუკა სტეფნეძე ვარ. თავად ჩვენს ეთერში საუბრობთ თამბაქოს მავნე ზეგავლენაზე, რას ახდენს, რა მავნე ზეგავლენას ახდენს ის ადამიანის ორგანიზმზე, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს თამბაქოს ხშირმა მოხმარებამ, ასევე ვისაუბრებთ რამდენად მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის ვაქცინაციის ჩატარება, ვინც თამბაქოს მოიხმარს ხშირად და ასევე რამდენად რთულად გადააქვთ მათ COVID-19. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ამბულატორიულ-დიაგნოსტიკის განყოფილების ხელმძღვანელი ფიზიატრი და თერაპევტი ნინო მანუელიშვილი. მოგესალმებით. ხალბატონო ნინო, მადლობა გიხდით გადაცემაში ჩართვისთვის. მოგესალმებით ნუკა, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს, მადლობა თქვენ. გისმენთ ჩემოქარქო. მადლობა კიდევ ერთხელ. როგორც უკვე შესავალში აღვნიშნებ, საუბრობთ თამბაქოს მავნე ზეგავლენაზე, ასე ვთქვათ, ადამიანის ორგანიზმზე. რომ ვისაუბროთ კონკრეტულად, რას იწვევს, ასე ვთქვათ, თამბაქო რა მავნე ზეგავლენას, მისი ხშირი მოხმარება. ზოგადად საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ მოწევა ამცირებს სიცოცხლის ხანგრძლივობას, იწვევს სუნთქვის პრობლემებს, ფილტვის კიბოს, ფილტვის ქრონიკულ ობსტრუქციულ დაავადებას, გულ-სისხლძარღვთა დაავადებებს და სუნთქვის სხვადასხვა პრობლემებს იწვევს. სუნთქვის მოწევა ათეროსკლეროზის გამომწვევი ზოგადად ერთ-ერთი ძირითადი მიზეზია, რომლის დროსაც ორგანიზმში იზრდება ქოლესტერინის დონე და სწორედ ეს ქოლესტერინის მატების შემთხვევაში ეს ლაგდება, ასე რომ ვთქვათ, ცხიმოვანი უჯრედები, ნადებები არტერიებში და უშლის სისხლძარღვებს, რომ ეს ორგანობამდე მიიტანოს ეს სისხლი სწორად. რის რაც იწვევს ასევე პერიფერიული და კორონალური არტერიების დაავადების განვითარებას. მოწევა ასევე უარყოფითად მოქმედებს ძვალკუნთოვან სისტემაზე, ძვლებზე, ანუ იფიტება ძვლები მინერალებისაგან და მით უფრო მყიფეს ხდის. იზრდება ოსტეოპოროზის შემთხვევები, ანუ ძვლის დაავადების შემთხვევები, რაც მე მოტეხილობებს იწვევს სხვადასხვა გართულებებს, მცირდება ორგანიზმის სისხლის ჟანგბადის მიწოდება და ასევე კუნთები, ანუ შემცირებას იწვევს და ანუ ძალის დაქვეითებასაც შესაბამისად იწვევს. სხვადასხვა ახალ კვლევების თანახმად ცნობილია, რომ მწეველების შემთხვევაში, ანუ სიცოცხლის ხანგრძლივობა 10 წელიწად უფრო ნაკლებია, ვიდრე არამწეველების შემთხვევაში. ეს კიდე ერთ-ერთი მიზეზია იმის, რომ თამბაქოს მწევის, რა ქვია, მოწევა, ანუ მავნებლობა, თუმცა აქვე მინდა აღვნიშნო, რომ აი ეს შეხედულება, რომ შესაძლებელია თამბაქოს მოწევის, მაინც უკვე ვეწევი პირობითად და რა აზრი აქვს ახლა დანებებას, იმიტომ რომ დიდი ხანია ვეწევი და უკვე დაზიანებულია ჩემი ორგანიზმი, ეს არის არასწორი. თუ ადამიანი 40 წლამდე ასაკამდე დანებებს მოკლედ თავს ამ თამბაქოს მოწევას, იმ კვლევებით დადასტურებულია, რომ მის სიკვდილიანობის რისკი 90%-ით მცირდება. დაახლოებით სტატისტიკასაც ვიტყვი, შემიძლია აქვე თქვა, რომ აი უბრალოდ საზოგადოება მიცოდეს წელიწადში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, წელიწადში დაახლოებით 6 მილიონამდე ადამიანი იღუპება თამბაქოს, ვინც ეწევა. აქედან ფაქტიურად ყოველი მესამე და მეხუთე არის პასიურად მწეველი. თქვენ საკმაოდ უცლად ჩამოთვალეთ, ქალბატონო ნინო, ის მავნე ზეგავლენები და ასევე რა ზიანი შეიძლება მოუტანოს ადამიანს თამბაქოს ხშირმა მოხმარებამ. მე აღარ გავიმეორებ, ეს იყო ფილტვები, თქვა სასუნთქი გზები და ასე შემდეგ. და ის მაშინ, როდესაც COVID-19 ჩვენთან ჯერ კიდევ არის ასე თუ ისე, ის პირები, მაგალითად, ვინც თამბაქოს ხშირი მომხმარებლები არიან, შედიან თუ არა COVID-19-ით, ასე თქვა, დაავადების დროს რისკ ჯგუფებში. ისაც შეიძლება უფრო გაურთულდეს მაგალითად ეს დაავადება, აი COVID-19, რომელიც ხშირი მომხმარებელი არის თამბაქოსი. მოკლედ, როგორც ცნობილია, ადამიანთა უმრავლესობას ახალი კორონავირუსი ისე ემართებათ, რომ ზოგს სიმპტომების გარეშე გადააქვთ ეს დაავადებები, ზოგს შესაბამისად რაღაცა მწვავე რესპირატორულით გამოვლინდება, ზოგს რა თქმა უნდა გარკვეულ წილ ადამიანებს ურთულდებათ ხოლმე, ასე რომ ვთქვათ. თუმცა აი აქ მინდა აღვნიშნო, სწორედ ეს გართულებები ძირითადად ვითარდება ხოლმე იმუნოდეპრესირებულ პაციენტებში, ხანდაზმულებში, ჭარბმწონიანებში და შესაბამისად მწეველებშიც. ასე რომ სწორედ ეს ის ადამიანთა ჯგუფია, რომლებშიც COVID-19-ის გართულების რისკი საკმაოდ მაღალია. ესე იგი,
თუ გვაქვს ასე თქვა შედარება და სტატისტიკური მონაცემები, როგორ მიმდინარეობს აი წეველ ადამიანებში კონკრეტულად COVID-19 და როგორ არამწეველებში სირთულის თვალსაზრისით რომ ვისაუბროთ? მწეველებში და არამწეველებში. კი, კარგით. Ну COVID-19 ვიტყვი რომ არის ინფექციური დაავადება, რომლის ასე თქვა თავი შეტევა არის ფილტრები. მოწევა კი ფილტრების ფუნქციებს აზიანებს ზოგადად და შესაბამისად კორონავირუსთან ბრძოლასთანაც აფერხებს, ხო? გარდა ამისა, მოწევა ბევრი სხვა არაგადამდები დაავადების რისკფაქტორია. ну, როგორც არის კიბო, რესპირატორული დაავადებები, დიაბეტი, თუმცა ესე იგი თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ აი მწეველებში კორონავირუსი უფრო რთულად მიმდინარეობს და უფრო არის იმისი მაღალი რისკი, რომ უფრო გართულდეს, ვიდრე კონკრეტულად არამწეველებში. კვლევებზე დაფუძნებულია, იმიტომ რომ რეალურად უკვე 3 წელია რაც კორონავირუსს ვებძვით და ну, სოფლიო ორგანიზაციის ჯანდაცვის ახალთახალი ან თქვა განახლებებით უკვე არის ეს დამტკიცებული, რომ რისკფაქტორებში შედიან ეს საკმაოდ მაღალ რისკფაქტორებში წეველები და უფრო მეტი არის იმისი შანსი, რომ გართულდეს ახალი კორონავირუსი. გასაგებია. ალბათ უფრო მეტი შანსი იქნება უფრო მეტი დაავადების, ასე ვთქვათ, ან გართულების დატოვების COVID-ის შემდეგაც მწეველებში. თუ აქ როგორ არის სტატისტიკა? ანუ თუმცა შემდეგ პროცესი უფრო უფრთხდება. როგორც აღნიშნე, წეველების დროს უფრო ძირითადი დაზიანება არის ფილტრების და გულსერთა დაავადებების, ნუ შემდეგ უკვე დანარჩენების, ხო? და COVID-ისაც ძირითადი სამიზნე ორგანო არის ფილტრები. ამიტომ შესაბამისად, ვინც მწეველია, უკვე დაზიანებულ ფილტს უფრო მეტად აზიანებს და სტატისტიკითაც ესეა, რომ უფრო მეტი გართულებებია და სამომავლოდ ვითარდება ფილტრის ფიბროზები, რომელიც იწვევს სუნთქვის უკმარისობას და ფაქტიურად ფიბროზი ისეთ შეუქცევადი დაავადებაა, რომ აღდგენა საკმაოდ ძნელად ხდება, შეიძლება ითქვას, რომ პრინციპში არ ხდება, რაც იწვევს სუნთქვის ქრონიკულ უკმარისობებს და ესეთი პაციენტები ინვალიდდებიან და არიან დამოკიდებულები ჟანგბადის კონცენტრატორზე, რომელიც ფაქტიურად მერე უკვე ჭირდება ამბულატორიულად ბინაზეც, რომ ასე ვთქვათ, ისუნთქონ ეს ჟანგბადის სახლში. რაც პანდემია უკვე თქვენც აღნიშნეთ დაახლოებით 3 წელია, ასე ვთქვათ, ამ ვირუსს ვებრძვით და სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს მითი და რეალობა, ასე ვთქვათ. ერთ-ერთი ასეთი იყო, რომელიც მინდა გავიხსენო, რომ პანდემიის, ასე ვთქვათ, როდესაც გავრცელდა, რომ COVID-19 არ ხვდება, მოსაზრება იყო ეს ასეთი მწეველებს, ანუ რამდენად სწორი არის ეს აზრი და თუ არსებობს ამასთან დაკავშირებით რაიმე კვლევები, იმიტომ რომ დღემდე საკმაოდ აქტუალური არის ეს შეხედულება და აქედან გამომდინარე ძალიან ბევრმა თქვა ვაქცინაციაზე უარი. თუ არის ასე ვთქვათ ეს რეალობა და თუ არ არის, რასთან დაკავშირებით შეგვიძლია ვისაუბროთ ამაზე? როგორც ჩემთვის ცნობილია, ნუ კი ფრანგ მეცნიერების ერთ-ერთი მცირე ჯგუფის ჰიპოთეზა იყო ეს, თითქოს თამბაქოს მოწევა შეიძლება ადამიანს ახალი კორონავირუსის განიცავდა. ძალიან მალე გაბათილდა, შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ნამდვილად მითი, იმიტომ რომ ნიუ-იორკში ნუკლევების შედეგად, ну, ამას გეუბნები, რაც ჩემთვის ცნობილია, სხვადასხვა ლაბორატორიაში ნუკლევარები შეეცადნენ პირიქით დაედგინათ, რატომ არის მწეველები უფრო გრძნობიარე კონკრეტულად ამ სხვადასხვა ინფექციების მიმართ, მაგრამ კერძოდ ამ ვირუსის მიმართ, ვიდრე დანარჩენი სხვა ადამიანები. და აღმოჩნდა ესეთი რაღაცა, რომ ესე იგი, ვი მწეველები, რომლებიც ინფიცირდებოდნენ ახალი კორონავირუსისაგან, აი ამ წევის პროცესში ასტიმულირებდნენ სასორ კოვისადმი ამ ბრძნობელობას. და სწორედ აი ეს SARS ანგიოტენზინ გარდამქმნელი ფერმენტის ორის მიმართ, ანუ აქტიურები ხდებოდნენ და სწორედ ეს ის ცილა, რომელიც ამ COVID-19 სასორ კოვირს მოკლედ ააქტიურებს და ორგანიზმში უფრო სწრაფად და ადვილად აკეთებს მოკლედ შეღწევას. ასე რომ როგორ ირკვევა სიგარეტი, ანუ მოწევა ფილტრში ზუსტად მოშრება, ასტიმულირებს ანუ ამ ცილის წარმოქმნას და შესაბამისად გამოდის, რომ ვირუსს საკუთარი ორგანიზმის ინფიცირებაშიც კი ვეხმარებით. მოწევის შემთხვევაში, რა თქმა უნდა.
კი ბატონო, ანუ როგორც აღნიშნეთ, რეალურად ეს აღმოჩნდა მითი და არ შეიძლება. ხო. ცოტი ფაქტორი, ვის გამოც არ იცრებოდა მოსახლეობის დიდი ნაწილი, ალბათ თქვენს აღნიშნეთ სტატისტიკურად, რამდენი მწეველი არის და ქინა გამომდინარე, რამდენი იღუპება წლის განმავლობაში, საკმაოდ ბევრი არის თამბაქოს მოხმარებელი ამბრომდე და შესაბამისად ვაქცინაციას ისინი არ იტარებენ უმეტესობა. რომ ვისაუბროთ მნიშვნელობაზე ვაქცინაციის შემთხვევაში, ანუ მწეველებისთვის რამდენად მნიშვნელოვანი არის და თქვენი დაკვირვები, თქვა ვისაც აქვს ვაქცინაცია ჩატარებული, რამდენად რთულად გადააქვთ ან გართულებები რამდენად ხდება თუ უკვე ასე თქვა COVID-19-ის დროს. Რა თქმა უნდა, მწეველებში უფრო აქტუალურია ეს თემა, იმიტომ რომ როგორც უკვე აღნიშნე, საკმაოდ მაღალი რისკის ჯგუფია მწეველები, ერთ-ერთი მაღალი რისკის ჯგუფია, რომლებმაც უნდა ჩაიტარონ COVID-19-ის ვაქცინაცია. რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ვაქცინირებული პაციენტები, ну, რა თქმა უნდა, ახლა იქ არის რაღაცა ნიუანსები იმის, რომ რაღაცა გარკვეულ პროცენტში ან გვიან აიცნენ, ან აქვთ თამხლები, რამე ქრონიკული დაავადებები და პლუს თამბაქოს ეწეოდნენ. Ну, ესეთ ჯგუფს არ შევეხები, რომ ახლა იქ შეიძლება და რომ კი ბატონო იყოს სხვადასხვა მონაცემები, რომ ესეთ პაციენტებსაც გაურთულდათ ოღონდ ვაქცინირებულ პაციენტებს. თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ ძირითადად ვინც ვაქცინირებული იყო, ну, ჩემს გარშემო მყოფებზე და რაღაც და სტატისტიკა რაც არის ჩემთვის ცნობილი, უფრო ნაკლებად ემართებათ ან საერთოდ უსიმპტომოდ ემართებათ. ისე გადააქვთ მოკლედ კორონავირუსი, რომ საერთოდ ვერ ხვდებიან, რომ კორონავირუსი გადაიტანეს. ან შეიძლება იყოს რაღაცა მცირე რესპირატორული სიმპტომები, სურდო, რაღაც ყელის წვა, სისუსტე და სხვა ისეთი არაფერი. ასაკებია. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და ბოლოს ეთერის ბოლოს მინდა გკითხოთ და ასე ვთქვათ, რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემა. როგორ შეიძლება დავანებოთ თავი თამბაქოს, რა რჩევებს და რეკომენდაციებს მიცემთ, სხვადასხვა მოსაზრებებია, მათ შორის ძალიან ბევრი იყენებს ახლა ელექტროსიგარეტს და მსგავს რაღაცებს და ამასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ თქვენი რჩევები და რეკომენდაციები და ამით შევაჯამოთ ჩვენი დღევანდელი ეთერი. Პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ წეველმა უნდა გაითვალისწინოს, რომ აი თავს რომ დაანებებ თამბაქოს მოწევას, რა არის მისთვის სარგებელი. კარგად უნდა დაფიქრდეს პირველ რიგში ამ საკითხებზე, რომ მისი ფიზიკური აქტიურობა უფრო კარგი იქნება, ნაკლების უნთქვის პრობლემები ექნება, ტასაცმელზე არ ექნება, ან ხელზე, ან სხეულზე თამბაქოს, ანუ ნიკოტინის სუნი, გემოს და ყნოსვის გაუმჯობესება ექნება, ასევე ფრჩხილებზე და კბილებზე ნადები არ ექნება, ხო, ეს ნიკოტინის და შესაბამისად ფინანსური ხარჯიც უკვე ნაკლები ეხლება, ეხლა მით უმეტეს საკმაოდ მაღალი თანხაღირს ეს თამბაქო, ხო? პირველი ეს წეველმა უნდა გაითვალისწინოს თავს, რომ დაანებებს მისთვის რა სარგებელი იქნება. მეორე, რაც შეეხება ახლა რეკომენდაციებში, რა თქმა უნდა, თვითონ წეველმა უნდა გაითვალისწინოს ის, რომ რა მიზეზით უნდა დაანებოს თავი, რომ ის გარშემოყოფები არ იყვნენ, ასე ვთქვათ, პასიური მწეველები და არ იყვნენ რისკ ჯგუფები, ხო? უნდა იზრუნოს ოჯახის წევრებზე, ჯანმრთელობაზე, ну და ასე შემდეგ. თითქოს რაღაცა ეს ეტაპზე ახლა ჩვენ არ მწეველებისთვის ადვილია, მაგრამ მწეველები ესე არ უყურებენ რა, ანუ ხო უნდა მოიყვანონ ეს ყველაფერი ფორმულირებაში, მოკლედ თავის დანებების ეს რაღაცა შინაგანი რწმენა უნდა კონდეთ, უნდა ერთჩიონ ერთი კონკრეტული დღე, რომ აი მე აი ან კონკრეტულ დღეს დავანებებ თავს. ეს განაცხადი უნდა იყოს მყარი, საკუთარ თავს, ასე ვთქვათ, შემოძახილი უნდა გაუკეთონ, რომ აი მე უკვე დავანებებ თავს. უნდა გაიარონ ექიმთან კონსულტაცია, იმიტომ რომ როგორც აღნიშნა, მე ელექტროსიგარეტზე ვერ დაგეთახმები, თუმცა არის სხვადასხვა ნიკოტინის საღეჭი რეზინები, არის პლასტირები, არის ასევე აპები. და შეუძლიათ მოკლედ ეს სანამ თავს დაანებებენ 1-2 კვირით ადრე ეს თერაპია გაიარონ, არ არის პრობლემა, თუნდაც აბების სახით მიიღონ და დროთა განმავლობაში მოკლედ და ოღონდ კონკრეტული დღე უნდა აირჩიონ.
ის ცნება რომ აი მე დღეს ადღერს მოვწერ და მოვწევდა ხვალ ხუთს მოვწერს ეს არ ამართლებს ნუ კი უნდა მიიღოს მოკლედ მწეველმა ესე რაღაცა კონკრეტული ერთი დღის გადაწყვეტილება თუმცა არის ხოლმე ბევრი ჩემი პაციენტი მეუბნება რომ აი თამბაქოს რო თავი დავანებე დამეწყო შფოთვები დამეწყო უძილობები უფრო ადვილად ღიზიანდები ну, акве минда огнишно, რომ კი, ეს იქნება, ნამდვილად ეს ჩივილები ეწყებოდ ნამდვილად ამ წეველო პაციენტებს, თუმცა 2-6 კვირის შემდეგ უკვე განვითარებას განიცდის ეს და ფაქტიურად ჩვეულებრივ ის რეჟიმს და რიც უბრუნდებიან. ახლობლების დახმარება ჭირდებათ ხოლმე ესეთ მწეველებს, იმიტომ რომ აი თვითონ უნდა გასაზღვროს მწეველმა კონკრეტულად რა დროს ეწევა თამბაქოს. შესვენებაზე, ასე ვთქვათ, რაღაცაზე ნერვიულობს და მაშინ ეწევა თამბაქოს. მოკლედ ის პერიოდი, რა დროს უფრო უნდა თამბაქოს მოწევა და ზუსტად უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება, რომ სწორედ ის პერიოდი გადაიტანოს ყურადღება სხვა რამეზე. Ну, ამ ხშირ შემთხვევაში ოჯახის წევრების, მეგობრების დახმარებაც ჭირდებათ ხოლმე. აი, შემიძლია გითხრა მე და კიდევ ერთ ვიტყვი, რომ უბრალოდ მინდა ახსოვდეს ყველა მწეველს, რომ მოწევა ვნებს არამხოლოდ საკუთარ ჯანმრთელობას, არამედ თქვენს გარშემო მყოფებსაც. და ძალიან კარგი იქნება თუ დროულად მივიღებთ ამ გადაწყვეტილებას და თავს ნადავანებებთ თამბაქოს მოწევას. მადლობა, ერთხელ საინტერესო შევისთვის, ჩევებისთვის. არ შემიძლია რა დაგეთახოთ, რომ ნამდვილად მავნებელია ის ადამიანების ჯანმრთელობისთვის. მადლობა კიდევ ერთხელ რომ ჩაერთვეთ. მე კი ჩვენს გადაცემის მაყურებელს შევახსენოთ, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით მოწების მავნეზე, გავლენაზე, ადამიანის ასე ვთქვათ ორგანიზმზე, რას იწვევს იგი და გართულებებს, ასევე საუბრობდით სწორედ იმ პაციენტებზე, ვინც ხშირი მომხმარებელი არის თამბაქოსი და COVID-19 რამდენად რთულად გადააქვთ მათ და რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის ვაქცინაციის ჩატარება. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ახალციხის რეფერალური ჰოსპიტალის ამბულატორიულ-დიაგნოსტიკური განყოფილების ხელმძღვანელი, ფიზიატრი და თერაპევტი ნინო მანოფიშვილი. მადლობა ქალბატონო ნინო, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. უბრალოდ თქვენ ნახვამდის.